სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობა მალხაზ გულაშვილის მიმართვას ავრცელებს. მოძრაობის თავმჯდომარე მისი ორგანიზაციის დისკრედიტაციასა და ოჯახის მიმართ დაწყებულ დევნაზე საუბრობს. Თუ არ შეწყდება ჩემი მალხაზ გულაშვილისა და ჩემი ორგანიზაციის სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის მიმართ მიზანმიმართული ცილისმწამებლური დისკრედიტაცია, იძულებული ვიქნები გადავდგა რადიკალური ნაბიჯი და მოვითხოვო პოლიტიკური თავშესაფარი ევროპისა და აზიის ნებისმიერ დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყანაში. Mimartuis avtori shekrebas ar dasrebia. Martmadideblori mozdraobis tamjdomari ambobs rom usaptkhoebis miznit ojakhi dedakhalakidan gaiqvana. Qveba rom 2 dghis tsin ghamit 4 utsnoboma adamianma misi 17 tslis vazhi gaitatsa. Devi Gulashvilma romelmats gaktseba moakherkha Tbilisi mamastan erta datova. Eunebodi ro shen khlo gikhmartu. Da gachveneb tseirs mereo mama sheni rogor gaaketebs ganxatebs. Ეს პროვოკაცია იყო თავისუფლების ინსტიტუტში დაგეგმილი, თავისუფლების ინსტიტუტთან როგორც კავკასია, ისე ეს პროვოკაცია, რომელსაც ჩემ ბავშვის წინააღმდეგ ახორციელებენ და ცდილობენ მაქსიმალურად მორალური და ფიზიკური ტერორი განახორციელონ ჩემ ოჯახზე. დამნაშავე არის, რა თქმა უნდა, ეს მოდის ხელისუფლება რო არ უჭერდეს ხარს ასეთ ძალებს, რა თქმა უნდა, ისინი ვერ გაბედავდნენ. სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობა მომხდარს ორგანიზაციის საქმიანობას უკავშირებს. მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ მათ წინააღმდეგ მიზანმიმართული კამპანია დაიწყო. მალხაზ გულაშვილი ფიქრობს, რომ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში განვითარებული მოვლენებიც მისი მოძრაობის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის ნაწილი იყო, რაც მის ოჯახზე ზეწოლით გაგრძელდა. სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის თავმჯდომარე არაპირებს სამართალდამცველებს მიმართოს. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი აცხადებენ, რომ გამოძიება იმ შემთხვევაში დაიწყება, თუ გულაშვილი შვილის გადაცემის ფაქტზე საქმის აღწერას მოითხოვს.